მასშტაბზე დღეიდან ქვეყანა ორთვიანი რეგულაციების რეჟიმით იცხოვრებს. შექმნილმა ეპიდვითარებამ ჩვენი და არა მარტო ჩვენი ყოველდღიურობა ერთი წლის განმავლობაში უკვე მეორე შეცვალა, როგორც ხელისუფლება აცხადებს. შემუშავებული გეგმით უნდა შევამციროთ გამცელების ზრდა და პარალელურად ხელი შევუწყოთ ეკონომიკას. მოდით კიდევ ერთხელ მოკლედ გადავავლოთ თვალი ორი თვის პერსპექტივას რეგულაციის პირობებში. გადაადგილების შეზღუდვა ერთი საათით გახანგრძლივდა და 31 იანვრის ჩათვლით საღამოს 9 საათიდან დილის 5 საათამდე იზღუდება როგორც ქვეითად, ისე სატრანსპორტო საშუალებით გადაადგილება. გამონაკლის იქნება ახალი წლისა და შობის ღამე. დღეიდან ძალაში შევიდა მგზავრთა საქალაქთაშორისო გადაყვანაზე შეზღუდვა რკინიგზით, ავტობუსით და სამაშროტო ტაქსით. რესტორნები და კვების ობიექტები მთლიანად გადადიან გატანის სერვისზე. სავაჭრო ობიექტები გარდა სურსათის, ცხოველების საკვების, აფთიაქების, ვეტაფთიაქის, საყოფაცხოვრებო ქიმიისა და ჰიგიენის მაღაზიებისა და პრესის ჯიხურებისა მუშაობას იწყებენ დისტანციურ რეჟიმში. ახალი წერტულოვანი შეზღუდვების ფარგლებში ღია და დახურული ბაზრობები არ იმუშავებენ, ფუნქციონირებას აგრძელებენ აგრარული ბაზრები. სკოლები, პროფსასწავლებლები და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები სრულად გადადიან დისტანციურ რეჟიმზე. კერძო და საჯარო საბავშვო ბაღები აჩერებენ მუშაობას. 24 დეკემბრიდან 2 იანვრის პერიოდში შეზღუდვები შემსუბუქდება და იმუშავებენ სავაჭრო ცენტრები, ღია და დახურული ბაზრობები, ასევე აღდგება როგორც მუნიციპალური, ისე საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მუშაობა. 3 იანვრიდან 15 იანვრის პერიოდში ქვეყნის მასშტაბით ცხადდება დასვენების დღეები და აღდგება ყველა ის შეზღუდვა, რომელიც მოქმედებდა 28 ნოემბრიდან 24 დეკემბრამდე. 16 იანვრიდან 31 იანვრის პერიოდში აღდგება მუნიციპალური და საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მუშაობა, სავაჭრო ობიექტებისა და ღია და დახურული ბაზრობების მუშაობა შაბათკვირის გარდა. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში შეზღუდვები არ ეხება სახელმწიფო და კერძო სამშენებლო სარემონტო საქმიანობას, საბანკო და საფინანსო საქმიანობას, სურსათის, ცხოველების საკვების, აფთიაქების, ვეტაფთიაქის, საყოფაცხოვრებო ქიმიისა და ჰიგიენის მაღაზიების და პრესის ჯიხურების მუშაობას, დელივერისა და გატანის სერვისებს, სილამაზის სალონებისა და ესთეტიკური მედიცინის ცენტრების მუშაობას, ავტოთექმომსახურებისა და ტექნიკური ინსპექტირების სერვისებს, საყოფაცხოვრებო ტექნიკის სარემონტო სერვისებს, აგრარული ბაზრობების მუშაობას. არ იზღუდება მსუბუქი ავტომობილით, მათ შორის ტაქსით გადაადგილება. ასეთია შეზღუდვების ჩამონათელი, რომელიც დღეიდან უკვე ძალაშია.